Ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში სოფელ ნაცატოს საბავშვო ბაღის ყოფილი გამგის ირმა ნაჭყებია საქმის განხილვა შედგა. ნაცატოს ბაღის ყოფილმა გამგემ თანამდებობიდან დათხოვნაზე მიმდინარე წლის 16 ივნის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. თავისი მხრივ ირმა ნაჭყებია პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებაზე საუბრობს და განმარტავს, რომ მისი სამსახურიდან დათხოვნა მისი მეუღლის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირდება. ჩემი გათავისუფლება არის კიდევ ერთ-ერთი მაგალითი პოლიტიკური დევნის, რაც უკავშირდება კორცხელის ინციდენტს, კორცხელის არჩევნებიდან გამომდინარე, რა ზეწოლაც მქონდა და რა მუქარაც იყო განხორციელებული ჩემს მიმართ, ზედმიწევნით განახორციელეს ზუსტად მე-15 დღეს. Რადგან ჩემი მეუღლე გვერდში ედგა, რაც გარკვეულ პარტიულ ნაციონალურ მოძრაობას გვერდში, აი ამის გამო დამსაჯეს მე. სასამართლო პროცესზე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის კოლანდელი სააღზმრდელო დაწესებულებათა ცენტრის დირექტორი ცისანა თოლორაია არიმყოფებოდა. მის უფლებებს ადვოკატი და მისი წარმომადგენელი იცავდა, რომლებმაც ჩვენთან კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადეს. შეგახსენებთ, რომ ირმა ნაჭყებია მიმდინარე წელსში და აუდიტის დასკვნის შედეგად იქნა განთავისუფლებული. ნაჭყებია გამოძიების დაწყებას და სამსახურში აღდგენას ითხოვს.